He is busy. He said that there is some work. Ორი უკრაინელი ქალი, რომელთა მეუღლეებიც ახლა მარიუპოლში არიან, ითხოვენ მოსახლეობისა და ჯარისკაცების ევაკუაციას აზოვსტალის ქარხნიდან. ისინი ამბობენ, რომ მშვიდობიან მოსახლეობასთან ერთად ჯარისკაცების სიცოცხლეც მნიშვნელოვანია. Azovis polkis metauris, Denis Prokopenkosa da amave polkis mebrzolis, Arseni Pediusiukis meugleebi akhla Romshi arian da saertashoriso sazogadoebas soret Italiis dedakhalakidan mimartaven. Isini amboben rom Ruseti Azovstalis karkhanas qovelghame bombabs. Mativet tsnobit vitareba adgilze kidev upro gauares da mas shemdeg, rats Rusetma gamoiqena raketebi, romlebits mitsiskosha bunkerebis gasanadgureblada gankutnili. Mati tkmit Azovstalshi charchenileps ukve gamoeliat საკვები და გაფუჭებული პროდუქტებით იკვებებიან. We have to save their lives because ჩვენ უნდა გადავარჩინოთ მათი სიცოცხლეები, რადგან მათ უკვე ყველაფერი გამოელიათ. არ აქვთ არანაირი საკვები, წამლები. იქ არ არის პირობები გადასარჩენად, საბრძოლველად. ისინი ძალიან ტრაგიკულ სიტუაციაში არიან. Შვიდობიან მოქალაქეებთან ერთად არიან დაჭრილი მებრძოლებიც. იქ 600-მდე ადამიანია დაჭრილი. Ზოგიერთი უკვე დაიღუპა. Რუსები ისევ ბომბავენ მათ. ყოველღამე ბომბავენ დიდი და მძიმე ჭურვებით. იქ ადამიანები ყოველდღიურად იღუპებიან. Გვინდა დახმარება ვთხოვოთ ამერიკელ ხალხს, ევროპელებს, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, დიპლომატებს, რათა გადაწყვიტონ ეს პრობლემა დიპლომატიური გზით, პოლიტიკური გზით. ჩვენ მიგვეჩნია, რომ მარიუპოლს უნდა ჰქონდეს გადარჩენის შანსი. Არა მხოლოდ სამოქალაქო პირების გადარჩენის, არამედ ცოცხალი სამხედროებისაც. Რადგან ბოდიში.